მე და გეგა მავანთეთ, მეგობრებო. შანთელი ეხლა არის. ასე იგი 12-ს აკლდა 2 წუთი რომ დავიწყანდება. კი, ვაჩვენე ეგე ჩანს. შენც თანხარ. ანუ სხვა შანთელი ვერ ვიპოვე და ეს არ ჩააქრო დედიკო, გთხოვდე შენ შემოგე. მე დოლის ქონდა დოდი. ხო, დედი, კაი შანთელია ეს და იყოს. Панджарастан авантет рацтория гавзиек фардаро А არ მოკიდო არ წაიქცეს დედა ძლივს დავამაგრე მეგობრებო ჩემო კარგებო ჩემო ტკბილებო და თბილებო ჩემო მართლა აი გემრიელო ადამიანებო აი როგორ მიყვარხართ მე თქვენ მინდა ყველას გისურვოთ ამ შობა დღეს თქვენს ოჯახებში შემოეტანოს მშვიდობა, სიკეთე, სიყვარული, ხვავი, ბარაქა და რა ვიცი, ყველას გქონოდეს წარმატებული ცხოვრება. გვეცხოვროს მშვიდობიან მსოფლიოში. გილოცავთ, გილოცავთ, გილოცავთ ყველას მთელი გულითა და სულით. მით დედიკო შენც მიულოცე. გილოცავთ უთხარი მოგრონდი. გილოცავ. მიყვარხართ? მიყვარხართ. უთხარი მიყვარხართ. მიყვარხართ. გუსი? გუსი. კიდე? სუ? სული. სუიში. კოცნა? ხოცახდე, მიყვარხართ მე თქვენ. აბა, ტკბილი ძილი და მშვიდობიანი ღამე დღე და მეც ვაქრებ. ალო დედა, იყოს. ბოლომდე ავანთოთ. მიყვარხართ აბა დროებით.